30 ძირი მოჭრილი ფიჭვის ხე და გამხმარი მცენარეები იაღლუჯის მთაზე. აღნიშნულ ტერიტორიაზე უკანონო ხეჭრის ფაქტი წელს უკვე მეორედ დაფიქსირდა. ქვემო ქართლის ტელეკომპანიის ინფორმაციის საფუძველზე გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტმა სამართალდარღვევის უქმის შემდგომი რეაგირებისთვის ქრონიკის გადამღები ჯგუფის თანხლებით შეადგინა. ვინ მოჭრა ხეები, თემის დეტალები ვრცლად მარიამ სოლოღაშვილისა და გიორგი გოლიჯაშვილის სიუჟეტში. Იაღლუჯის მთის ფერდობზე ხეტყის ჭრის ფაქტების ექსკლუზიური ვიდეო მასალა დღეს ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანიამ გადაიღო. ფაქტი ბოლო ერთი წლის მანძილზე დღეს უკვე მეორედ დაფიქსირდა. წინა შემთხვევისგან განსხვავებით ამჯერად მოჭრილი ხეების რაოდენობა გაზრდილია და 30-ს აჭარბებს. შემთხვევის ადგილი ამ ეტაპზე მთლიანად ცარიელია და იქ ხეები პრაქტიკულად აღარ დგას. აღნიშნული ფაქტის შესახებ გარემოს დაცვის ზედამხედველობის სამსახურსაც ჩვენ ვაცნობეთ. Სწორედ ქრონიკის მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გარემოს დამცველებმა შემთხვევის ადგილი აღწერეს და შესაბამისი სამართლებრივი აქტი შემდგომი რეაგირებისთვის საგამოძიებო ორგანოებს გადაუგზავნეს. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ უკანონო ხეჭრის ფაქტზე წინა შემთხვევისა შესაბამის უწყებებს დამნაშავე ამ დრომდე არ გამოუვლენიათ, რაც დანაშაულის ჩამდენებს ამ მხრივ დაუსჯელობის სინდრომს უღვივებს. ინფორმაცია შემოვიდა ქვემო ქართლის სატელევიზიო ტელევიზიიდან, ანუ ჩვენ ხელმძღვანელობას გადმოეცა ინფორმაცია, რომ არის აქ იალღუჯის ტერიტორიაზე უკანონო ხეების ჭრა, რომელიც რეალურად ამოვიდა და ნახეთ, რომ ფაქტიურად არის ეს ფაქტი. და ნახლავით რამდენი ძირი ხე ამოჭრილი? არის 30 ძირი ხე მოჭრილი. აქედან რომელია ნედლი, რომელი ხმელი, ამაზე კონკრეტული ვერ გეტყვით, იმიტომ რომ შესაბამის სამსახური გამოიკვლევს ამას რა. ჩვენ ამოვედით ადგილზე, დავაფაქტეთ შესაბამისი აქტი, რომელიც გადაეგზავნება შესაბამის ორგანოს კვლევისთვის. მოჭრილი ხეების ძიებაში ქრონიკის გადამღებმა ჯგუფმა მერიის მიერ იაღლუჯის მთაზე ახლად გაშენებული წიწოვანი მცენარეების დაცვის ობიექტთან რამდენიმე ათეული მოჭრილი ხე გადაიღო. ამის ნახვის შემდეგ ეჭვი ბუნებრივად გაჩნდა. მოჭრილი მერქანი იაღლუჯის მთაზე სულ რაღაც მათგან 200 მეტრში გაჩეხილი ხეები ხომ არიღო, რასაც დარაჯმა განგვიცხადა, რომ აღნიშნული მერქნის ნარჩენები გათბობის მიზნით მათ მერიამ გამოუგზავნა. თუმცა ისიც დასწინა, რომ იაღლუჯის ფერდობიდან გამხმარი ხეები თავადაც მიამატა. ეს სამსახურმა მოგვაწოდა გათბობის მიზნით. რომელმა სამსახურმა? აიპის სამსახურმა, მერიის სამსახურმა რა, ჩვენმა სამსახურმა რა, ესე რომ ვთქვათ. ვერას აკეთებ. ხა, ნაძვებს ვულით. რომ რა, ამასთანავე ყარაულობთ, რომ ვინმე არ მოიპაროს ძირები. ეს ახლად გაშენებულ ნაძვებზეა? დიახ, წელს გაშენდა ეს ნაძვები, გაზაფხულზე ჩაირგო და კიდევ ვაპირებთ გაშენებას. და რა შეეხება იმას, თქვენ წეღან ახსენეთ საუბარში, რომ ჩამოიტანეთ ნამდვილად გამხმარი ნაძვები. თუ იცოდით ამაზე, რომ არ გაშენდა? დიახ, ორი ძირი ჩამოიტანე, ქარმა წააქცია, ხმელი ხე იყო და ისიც გათბობის მიზნით მოვიტანე, აქ შეუმატე ჩვენ შეშას, ესე რომ ვთქვათ რა, რომ გამთბარიყავით საღამოობით რა, ზამთარში. და იცოდით, რომ არ უნდა შეხებოდი? არა, მე არ ვიცოდი ახლა, რომ მაგას არ უნდა შევხებოდი, მაგრამ მოხდა ახლა ეგ ფაქტი. დარაჯის ნათქვამის გადამოწმება ბუნებრივია, ჩვენ მერიის შესაბამის სამსახურებს ვთხოვეთ. მოხდა თუ არა ნამდვილად დარაჯების შეშით მომარაგება, რომლებიც მთაზე ახლად გაშენებულ ხემცენარეებს იცავენ. ჩვენ ნაწილი შეშისა დაახლოებით კუბნახევარი აუტანეთ ფიჭვის მასალა გასათბობად და შემდეგ უკვე ეს დამატებული რაც ადრე იყო ის არის იქ დაწყობილი. ძელი მორები რომელიც არის ის თქვენი მიტანილი არა? ახლა სახელმწიფო საკუთრებაში არ არის ეს ტერიტორია? სანატორიუმის მიმდებარე ტერიტორია? სახელმწიფო ვერ გეტყვით, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ იქ სულ დაიშალა შენობები, ესე იგი შენობა გაიყიდა, ხო? და ტერიტორია ჩვენ თვით არ გადმოუციათ. ქრონიკა ფაქტზე საგამოძიებო უწყებებიდან რეაგირების პროცესსაც მიადევნებს თვალს. თქვენ კი ვინც ჩვენს ქალაქში მსგავს ფაქტებს შეხვდებით გულგრილად ნუ ჩაუვლით. ჩვენი არხის მეშვეობით ვებრძოლოთ ბრაკონიერებს.